ძალიან ბედნიერი ვარ რომ აქ ვარ. დინამო თბილისის მაისურის ტარება ყველა ქართველი ფეხბურთელისთვის დიდი პატივია და ასევე არის ძალიან საპასუხისმგებლო და ვეცდები რომ ეს ყველაფერი ღირსეულად გავაკეთო. Როგორც იცით, საკმაო ხანი გამისდა ტრამვის შემდეგ და ჩემის აზრით შედარებით ნაცნობი გარემო უფრო დამეხმარება ფიზიკურად და მენტალურად, რაც შეიძლება სწრაფად აღვიდგინო სათამაშო ფორმა. ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო მთავარი მწვრთნელი გიორგი ჭიაბრიშვილი, რომელთან ერთადაც მე შედარებით პატარა ასაკში მუშაობდი და რომელსაც ერთ-ერთი ყველაზე დიდი წვლილი მიუძღვის ჩემს პროფესიონალ ფეხბურთელად ჩამოყალიბებაში. მინდა მიმართო დინამო თბილისის გულშემატკივარს, ზუსტად ვიცი რა გუნდშიც ვიმყოფები, 100%-ით გათავისებული მაქვს ყველანაირი პასუხისმგებლობა და ჩემი მხრიდან ყველანაირად ვეცდები, რომ რაც შეიძლება სწრაფად აღვიდგინო ფორმა და დავეხმარო გუნდს დასახული მიზნების მიღწევაში.